მოგესალმებით სამ გეიმერებო სახიუტო ხშელ მოუყვა. ახლა ვიდეოს დავიწყებ, დღევანდელი ვიდეო სპონსორია ისევ FTX-BET. თუ გინდა ტოტალიზატორში თამაშთა ხარ 18 წლის ზევით, ან აუზლებო 18 წლის ზევით უნდა იყოს ისე არ ითამაშოთ. აღწერაში იქნება FTX-BET-ის ლინკი, შეგიძლია გადახვიდეთ, დარეგისტრირდეთ და ითამაშოთ. ხო, კიდე ერთი რაღაც, მე მგონი ძალიან კაი იქნება, თბილისი ოფენერზე წავიდეთ, მე ეგიო ცოტნე და ვლოგი გადავიღოთ. იმათთვისაც კაი პიარი იქნება და ჩვენც კაი ვლოგი გამოგვია, კაი კონტენტი გამოვა. მეც ახლა მივწერ ორგანიზატორებს და ვეტყვი რა ერო ვლოგს გადავიღებთ, ხო, გაგა პიარებთ რაღაცა და იმათთვისაც კაი იქნება, ჩვენთვისაც კაი კონტენტი იქნება. გავაგზავნე ესე იგი მეილი და დავალოდ, აი მოვიდა მეილი. მოგესალმებით, თბილისი ოფენი არის მედია აკრედიტაციის პროცესი დასრულებულია. სამწუხაროდ თქვენ ვერ მიიღეთ აკრედიტაცია ფესტივალის გასაშუქებლად. კაი, აკრედიტაცია არ მოგწევს რა უყოთ ახლა. დავიწყოთ ჩვენი ვიდეო რა. სანამ დავიწყებთ, უცებ ვიდეო დააპაუზეთ და ინსტაგრამზე დააფოლოვეთ. კაი, დავიწყოთ. დღეს ვიღებ მიმებზე ვიდეოს, წინაური მოგეწონათ და მესამესაც ვიღებ რავიცი. ესე იგი, დავიწყოთ ჯერ ოქტოპუსის ჯგუფი რო გავაკეთეთ, მან რამდენიმე მიმი გამოაგზავნეთ თქვენ და ეგენი უნახოთ და მე ჩაოლებრივ მიმებზე გადავიდეთ. ანუ ეს არ არის, რა ქვია. კაი მიმი არ არის, ვერ ვიტყვი რა რაღაცას, წავლე მიმის ასცილოა თქო, მაგრამ ჩემზე რომ აგიტო კაი რა. ეს კიდევ უფრო რაღაც პონჩი ხადაობა, ამიტომ და რეიგმა ეს არა ორ არის კარდო არა და მე რჩე. აი ხო. რა შეუკვეთე რა ჩამოვიდა ეს ხადაობა. ეს ხადაობა. არდო არ ვაკეთებ ამ სახეს კარგად ამ ვიდეოში. ვერ ვაკეთებ და ამის სახეს ვერ ვაკეთებ, ვაღიარებ. ვაღიარებ. ის უფრო გამომდის მე რა კატა ტომი. ეს ხადაობა იყო. ყველაზე მოხუცური ფლოსი აქვს გიოს რა. Fortnite-ის მოთამაშე გეიმერი ბავშვები ხა უყურებენ ამას ალბათ. როგორ აკეთებს ეს რა არის? აუ ეს იყო ძალიან მაგარი, თქო მაგარი ვიღადავე ამაზე. ძალიან კაი იყო ეს. ჯორჯ მადლობა. Some people. Move on. ვლოგიდან ამოჭრილი მომენტები. ჩემი გზელითმა. პატარა სპაიდერმენი. პატარა თანოსი. ძალიან კაი ვიდეო იყო. ლუკა არ გააკეთებს ამაზე მიმები, ხალხი აკეთებენ მიმებს. ლუკა. ამაზე მეტი უარესი სახევე რა არჩია ჩემი? აი გადავედით ისევ ჩაოლებრივ მიმებზე, ჩვენი მიმები მოურჩით რა. სერიოზული მიქსია. ჩემი ხატია. ჩემი ხატია მოხვდა მიმების კრებულში, აი ეგრე. სტალინი მოერევა თუ სპაიდერმენი? სპაიდერმენი ვინ არის? სპაიდერმენი ვინ არის? გოთი სპოილერები. ну где деми где деми кетачები კარგი ვოტკარ მართლა პატარა ბავშვივით გავარდა რა ეს ინერის ეს ვის არის სამი დრაკონი და არმია რომ ხავდეს უკვე დაესხმებოდა თავს მეფის მიწას სუდი გახმოვანებაა ჩა ეს აღება შენთვის უფრო მარტივი იქნება მაგრამ აქ ფერფლის დედოფლისთვის არ ხარ არა ახო მიმი არ იყოს სასაცილო, მაგრამ რა გახმოვანებაა ეს? კიდე кай ქართულად აღარ უყურებ არაფერს. იყო არაბეთს როსტევან, მეფე ღვთისაგან სვიანი, მაღალი, უხვი, დაბალი. არემიანი. ლაშკარიანი ყმიან, უხლაშკარიანი ყმიანი. ხედავთ ყველამ ვიცით ზეპირად. ე, არიცის? ყველამ ვიცით ზეპირად. ტიპი კითხულობს. წესერად ვერ წაიკითხა და მე ამბობს რომ ყველამ ვიცით ზეპირად, ხო ნახეთო. როცა დედას მაგარ მიმს ანახებ, თან უხსნი და მაინც არ ეცინება. გავიგე დედა, გაგების დონეზე გავიგე შვილო. დედას კი არა, ადამიანების უმეტესობას რო უხსნა ხოლმე მე ესეთი რეაქცია აქვს.
ჯო არ მეცინება რაღაც მიმებზე. ემილის მიმებზე სურო ძალიან რა საცილო იყოს მაინც მეცინება ხომ? ეს ნახე ხო? ადრე თუ გვიან თავსიჩენს ხოლმე. ამბიჯის მამა მუშაობდა პედუნია. არც არ მუშაობდა, უმუშევარი იყო. და რასაკვირველია, ლუთიც იქნებოდა. მამა ჩემს თავი გაანებე. მამა ჩემს თავი დაანებე. ასაკეთ. აა იმ ქალის პაროდია გააკეთა. ჰაჰა, ძალიან საცილო იყო. ნახდია ეს? არ არის ნაო. აუ. ჩემი სახით და ეცა. იმები მე მგონი საცილონა ყოფილიყო. აუ ეს რო იყო იმაში, სიცრუის დეტექტორში. ვიდეოს გაკეთება 300-ზე აქ აზრი? ანუ არ მინახავს ესენ ფრაგმენტები უნახე და რო ჩაუვიშდე უყურო და განვიხილო ვიდეო კონტენტ ერთად ისე. უში გინაცვალე რა. ხორციანი ქალი როა რა, მაინც ეტყობა რა. აა ეს ის არის ტროვასვირი. ტროვასვირში რო ჩასხდა ხალხი და რო შევიდნენ და მე ვითომ საჩუქარი რო იყო და რო გამოვიდა ხალხი, ეგ არის. ვინც ვერ მეხვდეთ ხუმრობა იყო და სარკაზმს ვინც ვერ ხვდებით ხოლმე და კომენტარებში მიწერთ რაღაცებს სარკაზმი იყო. ადამიანის ორგანიზმი ისე მოწყობილი თუ სუნთქავ არ კვდები, ხვდები? კაი, ჩემი დედა. კაი, ჩი. ადამიანის ორგანიზმი ისე მოწყობილი თუ სუნთქავ არ კვდები. მეცაც გეტყვი. ადამიანის ორგანიზმი ისეა მოწყობილი, რომ წყალი თუ არ დალიე, ერთ ათი დღე მოკვდები. მაქსიმალურად ყურადღებით ხავ. და საერთოდ თაჯიკი რატო ხარ ეს? არა, იყოს, ფეხი მე არ მეღლება და კვირაში ერთხელ მიჯდება და ტენი უბრალო. ძალიან მაგარი კაცია რა. პოზიტივს რო ხედავ მაინც ადამიანი ეგეთ რაღაცაში, აი, ძალიან ვაფასებ ეგეთ ადამიანებს. ეს რატო საცილო არ არის, მაგრამ ხო. ბიძია, რა ბიძია. რემიქსი უნახდა ბევრი მიმების მეშაპი იქნება ალბათ. კატაპულტა კამერა. ბიძია. ბიძია. ჩემი ხატია მოხდა ისევ ამაში წკრებულში. მივიხანი და ეფუტხს. კეტერელ ფრანკენშტეინ. ჩვენი კეტერელს მოხდა. Yes. კეტერელო. ორგანიზმი ისე მოწყობილი თუ ტრენს აიღეს ან უკვე ამით. ეს აბები დღეში ერთხელ უნდა დალიო მთელი ცხოვრების მანძილზე. ხომ არა აქ მარტო სამი ცალი აბია. კაი კაცო. ჰა, მაგალი IQ უნდა ამას თუ მიხვდე რა. ანუ სამი დღე აქ დარჩენილი რა. და ანუ ყდება მალე და ესე უთხრა რა, ანუ პირდაპირ რა თქვა ისე შეაპარა რა, რა გჭირთ. არა ვინ გოგოები ბოლოს არზე. კაი ცოტა გაზვიადებულია ხო თლადესიც არ არიან ხოლმე. სიტყვა მოვიდა ქართული გოგოების 98%. სტორი, კაი სტორები შეხოთ თუ გინდათ ინსტაგრამზე უნდა დაანფოლოოთ. მე ვაპაუზებ ფილმს აჭარანეთი, აქტივეტი ინსტანტ რეკლამა. ძალიან შემაწუხა მეც ამ რეკლამებმა უკვე და რამე უნდა ვქნათ რა. ფენი ხმა უნდა გავაგონოთ აჭარანიც, თორე ეს არ შეიძლება. მართლა ყოველ დაპაუზებაზე რეკლამა, შედიხარ საიტზე რეკლამა, კურსასმენებს გაიკეთებ რეკლამა, ირთვება ეგრევე, გრძნობს უკვე რა. ძალიან მალე გადავალთ მართლა იმაზე, ჩვენ რო ვიდეო გავაკეთეთ ყველგან რეკლამები. ვისაც არ გაქვთ ეგ ვიდეო ნანახი, სრული ვერსია იქნება აღწერაში. როცა შემ აფრიკა პაციენტს უთხარი რომ წამალი ჭამის შემდეგ და უცებ გამეცინა ჩემი ბრალი არ არის კაცო, ხა რასისტი არ ვარ. არ ვარ რასისტი. ნაპოლეონი ჰიტლერი მე გავდივარ სახლიდან ჩემი ჟაკეტის გარეშე. არ იქნება სიცივე.
ისტორიული მიმები მაინც სხვა არის რა. მომენტი რა, შესაძ დროის მანქანით წარსულში გადახვედი და შენი მეზობელი მოკალი, მაგრამ შემდეგ მიხვდი რომ დიდი შეცდომა დაუშვი. მე ხომ აღალი IQ მაქვს და ამ იმზონა დავფიქრდა, ეხა პირველი ეზო ვერ მივხვდი და თავიდან გადავიკითხავ. კომენტარებში წავიკითხე და ჩემით ვერ მივხვდი, მაინც ამიტომ დებილი ვარ. ანუ ვინც მეხვდი, ეს მეზობელი იყო მამამისი რა. მე ყვირი ვარ, რადგან ჩემს ოთახში დავინახებობა. ყვირი ვარ, არა, ყვირი ჯერ ერთიც. ჩემი წინაპრები, რომლებიც მამონძზე ნადირობდნენ. შეიმ. მცხოლები დედის დედას აფარებენ ერთმანეთს და ორ წუთში შუგნიშანთან ერთად ჩერდებიან. ვერძერ გაჩერდება და არა, რანაირად ჩამიჭერი ხა იქ კაცო, кай ხო ჩემ ბრალი იყო. кай დავასრულოთ ხა რა ეს მიმებიც. მე მგონი ნელ-ნელა ფუჭდება მიმები. ყველა შემდეგ ეპიზოდში ესეც აცლომები აღარ არის როგორც წინაში იყო მე მგონი. მაგრამ არა უშავს იმედია გამოსწორდება და შემდეგ ეპიზოდსაც გადავიღებ რა. მიმები თუ გაქვთ ჩვენზე, ჩვენ ჯგუფში გამოაგზავნეთ, აღწერაში იქნება. მადლობა ყურებისთვის, თუ მოგეწონათ ვიდეო და ლაიქით გამოიწერეთ, არხი და ლაიქით ჩვენ Facebook-ზე და გვაფოლოვეთ Instagram-ზე როგორც არის ხოლმე ყველაფერი რა. ნახვამდის.